მოგესალმებით, გაგვეცანი. გამარჯობა. მე ვარ ანასტასია ფელიშვილი და ვარ 12 წლის. სად სწავლობ ანასტასია? ვსწავლობ ნაკაიძების საჯარო სკოლაში. და სტუდიაში სადაც ხარ? სტუდია ქართული ჰანგები. რა მოგწონს შენს ქალაქში ყველაზე მეტად კონკურენტში? ჩემ ქალაქში მომწონს ხალხი მომწონს, ძალიან თბილი ხალხი არიან, მეგობრულები. სხვა? მეძავ მომწონს. რომელი საგრეთ მასწავლებელი კიდე რო გამოხვით? უფრო ინგლისური მომწონს. ანუ ინგლისური კარგად? კი. აი სკოლაში რომელს საგანწავლო ყველაზე კარგად? ინგლისურს. კიდე ინგლისურს და ქართულს. სახში თუ გიყვარს აი მის კეთება სამზარეულოში? თუ ეხმარები მშობლებს? კი, ეხმარები დედაჩემს. და რა სიკეთება გიყვარს? სიკეთება ალბათ უფრო ხშირად დაალაგების და დასუფთავების. აი საჭმელი გიყვარს დედაჩემს გაკეთებული? დედაჩემი ის ფოთაშვილის მამაჩემის გაკეთებული საწალები მომწონს. ჩემწარი კარტოფილი არის ძალიან გემრიელი. რომელი ჟანრის ფილმები მოგწონს? უფრო მიზიდავს საშიში ფილმები. საშიში? შენ რაღაც არ შეგეფერება საშიში. მსახიობი? ჯიმ კერი. ძალიან ჯიმ კერი მეწამიყვარს. საოცნეოს მეტად თუ გაქვს რომელიც გინდა რომ შეასრულო შემდგომ? შემდგომ? კი, ain't nobody just this. ფესტივალში თუ მიიღე მონაწილეობა? კი, ბევრ ფესტივალში მომიღე. თოვლიანი მთები, ოქროსფერი შემოდგომა და კიდევ ასეთი ბევრი. და კიდევ ჩვენ ტელევიზია როგორ მოგწონს, მაინტერესებს, აი როგორ დაგხვდით? ძალიან თბილი გარემოა, ძალიან მომეწონა და კიდევ ვისურვებდი აქ მოსვლას. იმედია მოხა. რო არა მუსიკა სხვას რას გააკეთებდი? ალბათ დავიწყებდი ცეკვას. რამდენი წელია რაც სიმღერას დადიხარ? უკვე 5. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მოდი ავირჩევ მასწავლებელს. რას მოვლი ჩვენი სატელევიზიო ფესტივალისგან? დიდი მედები მაქვს და მინდა გავხდე წარმატებული. წარმატებებს გისურვებ და ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. თქვენც მადლობა. შვიდებს სულს და მიკარგე მოსვენება ყოველ შენთან.